ძალიან საინტერესო წიგნია თუ დაწერილი გერმანელ ავტორსა და მკვლევარს ნორმან ოლერს. და ეს თემა არის ნარკოტიკი და ნაცისტური გერმანია. ამ წიგნის მიხედვით ირკვევა, რომ გერმანიის ეკონომიკური აღმასვლა ემთხვევა პერიოდს, როცა ქვეყანა, და ეს იყო 1925-35 წლები, მორფის უმსხვილესი მწარმოებელი იყო და მისი წილი მსოფლიო ფარმაკოლოგიაში 40% შეადგენდა. ხოლოდ ბერლინში წლიურად 200 ტონა კოკაინი და ოპიუმი იწარმოებოდა და ამ ოპიუმითა და კოკაინით მარაგდებოდა ფაქტობრივად მთელი მსოფლიო. ჰიტლერის ნარკო დამოკიდებულება უცნობი ფაქტი არაა. მისი მხნეხასიათის წამალი თეოდორ მორელის გამოწერილ წამლებში იმალებოდა, რაც მოგვიანებით ნარკოტიკული საშუალება აღმოჩნდა. თავიდან ეს ეგონა წამალი, შემდგომ უკვე დადასტურდა, რომ ეს იყო ნარკოტიკული საშუალება. და ადოლფ ჰიტლერი თითქოს ცხოვრების ჯანსაღი წესით ცხოვრობდა, სიგარეტებს არ ეწეოდა. ბოლო კოლოფი, როგორც ამბობენ, გაბრაზებულმა პირველი მსოფლიო ომის დროს მდინარეში გადააგდო, გაბრაზდა და ამ პროტესტის ნიშნად. მეტიც ის არ სვამდა ყავასაც კი, რომ დამოკიდებული აყოფილიყო რამენად კოფეინზე. არ იღებდა წამლებს ავადმყოფობის დროს და მაინც მორელის დანიშნულმა ტაბლეტებმა ის ნარკო დამოკიდებული გახადა. ცნობილია, რომ ჰიტლერი შეკრულობით იტანჯებოდა და მორელის დანიშნულმა უსაფრთხო საშუალებამ, რომელიც ჰეროინს შეიცავდა, ადოლფი მოარჩინა და მერე დაღლილობაზე, უხასიათობაზე ყოველთვის მორელის დანიშნულ წამლებს იღებდა. იმ დროს, როცა ნაცისტური გერმანია ცხოვრების ჯანსაღწევს მისდევდა და ნარკომანიას ებრძოდა, ვითომ ასე იყო ყოველ შემთხვევაში, ასე გადაგებდნენ ისინი, 1927 წელს კომპანია ტევლერმა პერვენტინი დააპატენტა. ეს ამფეტამინის შემცველობის ამ პრეპარატს, პრეპარატის პლაკატებს ნახავდით ყველგან, მეტროში, სკოლებთან, რადიოს შეაცხადებდნენ მის რეკლამას, კინოთეატრში სეანსებს შორის გადიოდა ამ პრეპარატის რეკლამა. ტემლერმა საკუთარი პროდუქტის პიარ სტრატეგია დაუკვეთა იმავე კომპანიას, ვინც მომსახურებას უწევდა კოკა-კოლას და სხვა წამყვან ბრენდებს, და მალე პერვერტინის თითო აბი ყველა ექიმის კაბინეტში აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, დასატესტად. 1928 წლიდან აბებს აქტიურად სვამდნენ მუშები, სპორტსმენები, დამღლელ და სტრესულ გარემოში მცხოვრები ადამიანები, და სწორედ ამ პერიოდში გერმანული ეკონომიკა აღმოჩნდა ზენიტში. ტოტალურად ნარკოტიკის შემდგარმა ქვეყანამ შექმნა ძლიერი დოლარი, მაგრამ 1929 წლიდან პერვეტინი ჯარის მომარაგებაში ჩაეშვა. სწორედ ამ პრეპარატის წყალობით გერმანელი ჯარისკაცი ზეკაცი გადადიოდა შეტევაზე, სამხედროებს აძლევდნენ დილას აღამოს დოზას, რათა დაღლასთან ბრძოლა ადვილი გამხდარიყო. და პირველი შეტევები, როცა გუდერიანმა, რომელიც ფაქტობრივად ტანკებს წინ მოტოციკლეტით მიუძღო და ისეთი აგზნებული იყო, საფრანგეთი რამის 10 დღეში აიღო. სწორედ ეს პერიოდია, როცა ამფეტამინს ორგანიზმი ეჩვევა, დასაწყისი არის, ასე ვთქვათ, ნარკოდამოკიდებულების. ჯერ დამოკიდებულება არა, ეიფორია მეტია და ჯარისკაცები ფაქტობრივად დაფრინავდნენ. ამის გამო უფრო ჩაისვარეს პრინციპში ფრანგებმა, როცა დაინახეს, როგორ მოდიოდნენ, ასე ვთქვათ, გერმანელი ჯარისკაცები და როგორ არაადამიანური ენერგია ჰქონდათ მათ. და სხვა შორის ცნობილია, რომ შემთხვევები, როცა საფრანგეთის შეტევის დროს სამხედრო ნაწილები 3 დღე ღამის განმავლობაში პრაქტიკულად შეუჩერებლივ მიდიოდნენ და ლახავდნენ, წარმოუდგენელ ვთქვათ, მანძილს. აღმოსავლეთის ფრონტზე კი მწირი საკვების პირობებში 800 კალორია საჭმლის მიღებით უფრო მხნედი ბრძოდნენ, ვიდრე რუსის ჯარები, რომელთაც ვთქვათ, უფრო მეტი საჭმელი ჰქონდათ ხოლმე, აი ესეთი უცნაური ძალა ჰქონდა, ასე ვთქვათ, ამ პერიოდის. ამფეტამინის ჭარბი დოზის დამსახურება უფრო მგონია ის, რომ გერმანელი სამხედროები არც თუ ისე ხშირად აუპატიურებდნენ ქალებს, ან კაცებს გააჩნია ის, როგორ გემოვნება ჰქონდა, რადგან პერვერტინის ხშირი მიღება თურმე, როგორც ამბობენ, აქვეითებს ლიბიდოს და მადასაც. მაგრამ აი ეს აღმავლობის პერიოდი თითქოს ჩაცხრა 1944 წლისკენ, როცა პირველი სამხედრო
გაწვევის ჯარისკაცები უკვე ჩამოყალიბებული ნარკომანები გახდნენ. მათი დღიური დოზა 1 და 2 კი აღარა, უკვე 7 და 8 აბიც კი იყო. გერმანელი ექიმების ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ წამლის დაგვიანებული მიწოდების შემთხვევებისას ოფიცრებსა და ჯარისკაცებს შორის ძალიან დიდი ღელვარებას უფერდა და ბრძოლისას მოკლულ სამხედროებს თანამებრძოლები პირველი ასე უკეთებდნენ და სწორედ გადარჩენილ სასწრაფო ჯიბეებს უჩრებდნენ, რომ ამოიღოთ მათგან ეს წამალი. სწორედ ნარკოდამოკიდებულებამ და იმანაც, რომ ფიურერთან ერთად ამფეტამინით გაბრუებულმა ერმა ჩათვალა, რომ ნახევარ ადამიანი რუსები, ბრიტანელები, ამერიკელები და სხვა ხალხები მათ წინააღმდეგობას ვერ გაუწევდნენ, ფატალური შეცდომები დაუშვეს სამხედრო თვალსაზრისით. გერმანიამ ომის პირველი ნაწილი მოიგო ამფეტამინით და დამარცხდა ამფეტამინით. საინტერესოა, რომ ნარკოტიკ დამოკიდებულებას სწორედ ასე მოქმედებს ადამიანზე, იწყება შინაგანი აღზევებით და მთავრდება შინაგანი დაცემით. და ეს არის ყველაზე ცხადი მაგალითი იმისა, თუ რა ეტაპებს გადის წამალდამოკიდებული ადამიანი და როგორ ასე ვთქვათ, სასოდავდება ის გარკვეული პერიოდის შემდეგ. ეს იყო ციკლი და კიდევ ერთი ისტორია ციკლიდან 1001 ამბავი. მე გურა მეგრელიშვილი ვარ, თუ მოგეწონათ ვიდეო გთხოვთ, რომ მოიწეროთ ან გააზიაროთ.